ყველას მოგესალმებით, როგორ ხართ ჩემო საყვარლებო. მოკლედ დღეს გადავწყვიტე რომ გადავიღო მაკიაჟის ვიდეო. ახლა გამოვედი აბაზანიდან და ეს არ შემჩნიოთ ხალხო, რადგან აფრიკულები რომ მოვიხსენი, ჩემმა და მაკრატლით მომაჭრა, თმაც მიაყოლა. აქეთ ამაში მაქვს კიდე ძალიან ბევრი მოჭრილი, მე მოვიჭერი. ახლა პირველ რიგში დავიტენიანებ სახეს. სახისკანი უკვე დავიტენიანე და ახლა გადავდივარ ტონალურზე. დღეს გამოვიყენებ ორ ტონალურს. პირველი არის ეს ტონალური. ეს მაჩუქა ჩემმა მეგობარმა მაგდამ. ჩემი კანისთვის არის მუქი. ამიტომ ამ ტონალურთან ერთად აგისგან ლორეალის ამ ტონალურს. და ჩემი კანის ფერში კარგად ჩაჯდა. ეს ორი რომ ავურიე. დღეს არსად გასულოს არ ვაპირებ, შეიძლება ჩემი მეგობარი მოვიდეს ჩემთან. არ ვიცი რა ვაკეთო. სახლში ვარ მარტო. ამიტომ გადავწყვიტე რომ მითქი ვიდეოს გადავიღებ. ერთ კითხვას მინდა გავცე პასუხი. აუ სახელი დამოიწყდა უკაცრავად. ერთმა ბიჭმა დამიკომენტარა, რომ ერთ-ერთ ვიდეოზე რატომ არ იღებ მხოლოდ მუკბანგებსო. მუკბანგებს მაგიტომ არ ვიღებ, იმიტომ არ ვიღებ, რომ ამ ვიდეოებს, ან ჩემ არხს უყურებენ სხვადასხვა ასაკის ხალხი. ზოგს მოწონს მუკბანგები, ზოგს მოსწონს ყოველდღიური ვლოგები, ზოგს კი მაკიაჟის ვიდეოები. ამიტომ გადავწყვიტე რომ ცოტა ყველაფერი შემოგთავაზოთ და ყველაფერზე გადავიღო ხოლმე. მომავალში შეიძლება მხოლოდ მუკბანგების არხიც გავაკეთო. ოღონდ ეს ჯერჯერობით სურვილი არის ჩემი. ჯერჯერობით ამ არხზე შემოგთავაზობთ ხოლმე ვიდეოებს მხოლოდ. ფეისბუქზე ვუყურებ ხოლმე ერთ მეიკაპ არტისტს. ვინც არ იცით, აუცილებლად ნახეთ, მოძებნეთ, მისი გვერდი აწერია მალუსი. ადრე მის გვერდს ეწერა ატელიე სელფი, თუმცა შეცვალა სახელი და ახლა აწერია მალუსი. ალბათ ბევრმა იცით, ძალიან ბევრი გამომწერი ყავს და ძალიან მომწონს მისი ნამუშევრები და სხვადასხვის ბევრი რამე ვისწავლე მისგან. ახლა კი უნდა გადავიდე სახის კონტურზე. გამოვიყენებ თვალის ამ ჩრდილს. ძალიან მომეწონა, ორი დღის წინ წავისვი და ძალიან მომეწონა სახის მოდელირებისთვისაც ეს თვალის ჩრდილი. თან ისეთი ფერია, რომ მადგება კარგად. მადლობა თაკოს, რომ აჩუქა ეს პალიტრა. მოკლედ, გაზაფხულის ეს პერიოდი არის ზუსტად საჩემო პერიოდი. უფრო პროდუქტიული ვარ, უფრო მომწონს თუნდაც მაკიაჟის გაკეთება და ყველანაირი საქმის გაკეთება, ისედაც არ მეზარება. მინდა რომ სულ ფორმაში ვიყო. აი ზამთარში და შემოდგომის ბოლოს იწყება ჩემი დეპრესიები და ძალიან ცუდი პერიოდი მაქვს ხოლმე.
აპრილის შუა რიცხვებიდან უკვე საჩემო პერიოდია. ახლა უნდა წავისვა ბლაში, აი ეს რომელიც ძალიან მომწონს. მე ზოგადად ადრე მე მგონი რომელიღაც ვიდეოში ნათქვა მე მაქვს, რომ ბლაში დიდად არ მომწონდა, თუმცა კონკრეტულად ეს ბლაში იმდენად კარგია და კარგად ჯდება სახის კანზე, ამ ფუნჯით ახლა უნდა წავისვა highlighter-ი. ეს ძალიან კარგად უნდა ამოვინათო ჩემი სახის ნაკვთები. აი და არაპირებ თვალების ჩამქებას დღეს. ოდნავ ლაინერი და ტუში რაც თავარია. ცოტა აი აქ ამოვინათებ. რა გავაკეთო, ძალიან ნარცისი ადამიანი ვარ. ჩემი თავი თუ მომწონს, სულ მინდა რომ სარკეში ვიყურებდე. ვიყურებდე კიდე და ვიყურებოდე. ახლა ამ ფერს აქ წავისვამ. ისეც ასე ცოტა აკეთოთ. რამოდენიმე დღის წინ მე და ჩემმა და ჩავატარეთ ცოტა გადაადგილებები სახლში და ავეჯს შევცვალეთ ადგილი. იმედია ბებია ჩემი რო ჩამოვა არ მოგკლავს. ლაიკ. ახლა გადავდივარ ჩემს საყვარელ პროცესზე და ეს არის წარბის მოხატვა. ოდნავ გუშინ წინ გავიკეთე წარბები და ცოტა დავიწრულე და მე მგონი მომწონს. ადრე ვაპირებდი მიკრობლეიდინგის გაკეთებას წარბებზე, თუმცა მე გადავიფიქრე, იმიტომ რომ ხან ჩატეხილი წარბი მომწონს ახლა როგორც მაქვს, ხან ასეთი წარბი მომწონს. ისეთი წარბები მაქვს, რომ ყველანაირად შემიძლია რომ გავიკეთო. ამიტომ გადავიფიქრე მიკრობლეიდინგი რო გამეკეთებინა, ესე სხვადასხვა ფორმას ვერ მივცემდი წარბს და ამიტომ კარგია რომ გადავიფიქრებ. ძალიან მომწონს ამ რაკურსიდან გადაღება მაკიაჟის ვიდეოს და აქედან გადავიღებ ხოლმე ალბათ სულ. Ну, აქეთ სახლში როცა ვიქნები. Эше чаше. Ახლა უნდა გადავიდე ლაინერის წასმაზე. ასე ისვავს ხოლმე ჩემი და ახლა როგორც უნდა წავისვა და ძალიან მომწონს ხოლმე და ორი დღის წინ ვცადე და რატომღაც მეგონა რომ არ მომიხდებოდა, მაგრამ აი მომიხდა და რა გავაკეთო. ვიწყებ აქედან. თქვენი არ ვიცი გოგოებო, მაგრამ მე როდესაც თვალზე ლაინერს ვისვა, აუცილებლად სუნთქვას ვიკრავ ხოლმე. მგონია რომ გამეთხაპნება ის. არ ვიცი რატომ აქვს ეს ჩვევა. ძალიან მომინდა სადმე წასვლა. იმედია დღეს საღამო სადმე გავძვრები. მომპეზრდა სულ სახლში ყოფნა. ან თეატრში ვარ, ან სახლში და დღეს
არ მქონდა რეპეტიცია და ამიტომ სახლში ვარ. მოკლედ ხალხო, არ ვიცი, მაგრამ საიდანღაც მესმის საათის ხმა, სკაპუნის ხმა. Wow. Ოღონდ არ ვიცი საიდან. აქ არ სადარდებს საათი და თან მარტო ვარ და ვერ გავიგე. მე ზოგადად შფოთვები მაწუხებს. და მაგრამ ახლა მართლა მესმის. მოკლედ მორჩი რა. ახლა წავისვამ ჯორდანის ამ ტურს, რომელიც მაჩუქამ ნონჩიკამ. ძალიან კარგი ეს აქვს, აქვს თავი. ნახეთ. ფუნჯი თავი კი არა. მაგთის ინტერნეტი უბერავს მართლა ოღონდ. აი ძლივს შევდივარ მესენჯერში, თუ ვოისს გამომიგზავნის ვინმე, 1 საათი უნდება რომ გახსნას. ტელეფონის ინტერნეტზე მაქვს საუბარი. არ ვიცი, მართლა დამღალა უკვე. ასე არასდროს გაუჭედავს. ძალიან კარგი ინტერნეტი ჰქონდა ყოველთვის და სულ ვაქებდი ხოლმე. და ყოველას ვურჩევდი ხოლმე, რომ ან მაგთის ნომერი აიღეს თქო, ან გადმოპორტირდეს თქო, მაგრამ ამ ბოლო დროს გაუბერეს. გაუბერა ამ ინტერნეტმა, არ ვიცი რა და. ახლა ცოტა ხნით 1-2 წუთით შეშრეს. და შემდეგ უნდა წავისვა კიდე მეორე პირი ეს ჯორდანი და ოდნავრო შეშრება. მე ეს თუში უნდა წავისვა every beauty every beauty. ძალიან მომწონს ორივე თუში. გაშრი ხა ახლა. ძალიან მომწონს. თურმე დედა ჩემი მართალი ყოფილა, რომ ძალიან უიშავებ თვალებს, ისე უფრო გიხედებაო. რაღაცნაირად მომწონს. ხოლ თეატრში მაქვს რეპეტიცია, თან რაღაც ახალი ამბავი ხდება. ზუსტად არ ვიცი, რაღაც დოკუმენტური ფილმიო თუ რაღაც, მოკლედ ზუსტად არ ვიცი და მინდა რომ ცოტა გავიპრანჯო და ასეთ მაკიაჟს გავიკეთებ. ძალიანაც რო ვერ ჩავითხაპენო და თან ცოტა ფორმაში რო ვიყო. ნახეთ ხალხო. მაკიაჟის გაკეთებას რო დავასრულე, ბერე უნდა გაჩვენოთ რაღაც და ვინც რუსთავში ცხოვრობთ, ან გაგიგიათ, ან რა ვიცი, მინდა რომ დამეხმაროთ. ახლა რაში არის საქმე? მე და თამთას გვაქვს რაღაც ტანსაცმელი. ცოტა ჩვენი ახალგაზრდობის თითქმის ყველა არის ახალივით, მართლა. ძალიან კარგი ხმარება ვიცით ტანსაცმლის, ძალიან ვუბრით. თუმცა ეს რა ტანსაცმელიც არის, ანუ სულ რამოდენიმე ჯერ გვეცვა. და მინდა რომ გავაჩუქოთ, კერძო გვინდა რომ გავაჩუქოთ, უკვე გადავალაგეთ, ანუ პარკებში დავკეცეთ ლამაზად და ჩავალაგეთ. და ერთი არის პალტო, არის ხო, პალტო ქვია. პალტო არის ერთი, ძალიან თბილი და ვისაც რუსთავში ვინც არის, ანუ მინდა რომ გაჭირებულ ოჯახს მივცეთ. შეჯობს რომ ვისაც ნამდვილად ჭირდება, მას მივცეთ და არა სახში ტყურდათ გქონდეს. მართლა ძალიან კარგი ტანსაცმელი არის ხალხო. ხო და გადავწყვიტეთ რომ გავაჩუქოთ და გაჩვენებთ ახლა. ოღონდ არა მოვალაგებ, უბრალოდ აგერ მიდევს გვერდით და ხა გამახსენდა. ვინც იცით ასეთი ოჯახი, ან დამიკომენტარეთ და ან Facebook-ზე მომწერეთ მესენჯერში და იქნებ რომ დავეკონტაქტოთ.
გოგოს ტანსაცმელია მაქსიმუმ 13-14 წლამდე გამოადგებათ, ანუ თუ იცით ასეთი ოჯახი, რომ პატარა გოგოები ყავდეთ სახლში. ახლა ცოტა ტუჩი, ოღონდ ვერ გადავწყვიტე, მუქი წავისვა თუ გლოსი. გადავწყვიტე, კონტურისთვის გარშემო ოდნა გამოვიყენებ ამშავ ფანქარს, შემდეგ ამ მოწითალო მოვარდისფრო არ არის, უფრო რაღაცნაირად წითელი არის ის. და ბოლოს უკვე ოდნა ამ წითელ ტუჩსაცხს წავისვა. ესეთი ძალიან სილამაზე იქნება. ოდნა ნახეთ. ამაზე მუქად არა. ახლა ამას წავისვამ. ამ დღეებში მინდა რომ მხოლოდ ASMR ვიდეო გადავიღო, სადაც მხოლოდ ჭამის ხმები ისმის და ნუ ცოტას ვიჩურჩულებ. მაინტერესებს როგორ გამომივა. ოდნა მეტ კიდე ძალიან შეუყვები. და ბოლო შტრიხი, ეს ტუჩსაცხიც მაჩუქა მაგდამ და ძალიან დიდი მადლობა. შენ ხوار წავსულიყავი. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო. დიდი არაფერი არ გამიკეთებია, რაც თქვენ არ იცით. თუმცა უბრალოდ მინდოდა რომ გადამეღო. კარგით, მოვრჩებით ანცარს. ახლა დაგემშვიდობებით, მიყვარხართ, გაკოცეთ. და თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, აუცილებლად დამილაიქეთ, გამოიწერეთ არხი და არ დაგავიწყდეთ ზარის ღილაკის გააქტიურება, რომ არ გამოტოთ ჩემი ყოველი მომდევნო ვიდეო. არივედერჩი. მოკლედ მეგობრებო, აი ესენი არის ბოდიში ცოტა უხარისხო ვიდეოსთვის. აი ეს ორი პარკია ტანსაცმლის.